და ახლა მესამე გამარჯვებული შემოგვიერთდება მარიამ მამადაშვილს ვთხოვოთ სტუდიაში 2016 წლის საბავშვო ევროვიზიის გამარჯვებულს და გიგა კუხიანიძე საბავშვო ევროვიზიის მუსიკალური პროდიუსერი და კომპოზიტორი ადამიანი რომელმაც სწორედ სამი გამარჯვება მისმა სიმღერებმა მოგვიტანა გამარჯვება ესეც რა მხელა მოგესალმებით. მარიამ, შენი მზეო ახლა ყველამ გავიხსენეთ და ეს ემოცია განახლდა ჩვენშიც, ალბათ შენთვისაც იყო ამის ნახვა კიდევ ერთხელ ემოციის მომტანი, მაგრამ მე მინდა ის ემოცია გაიხსენო და ის გაგვიზიარო, რა იყო მაშინ შენთვის ეს რაღაცა დღესასწაული, რომელიც კი ვხედავდით უკვე რა ემოციაც მოგიტანა, მაგრამ რომ გაიხსენო და მოგვიყვე ის. ძალიან ემოციურად ხვდები, ანუ ეს ვიდეო მაქვს 5000 ნახი, მაგრამ აი ყოველჯერ მგონია რომ აი ხვერ თავიდან და ანუ ის პროცესში კიდევ ვარ, მაგრამ აი ძალიან ემოციურად ხვდები. ევროვიზიამ საერთოდ შეცვალა ჩემი ცხოვრება და ძალიან მიხარია. Kika, ჩვენ ძალიან გაგვახარეთ. ჩვენ ერთხელ აღნიშნეთ უკვე, რომ სწორედ ჩვენმა სიმღერებმა მოუტანა სამივე გამარჯვება ჩვენს ქვეყანას და აუცილებლად გავიხსენე უკვე მარიამის აი ეს ბოლო დღე, როდესაც მართლაც აი შოკის მომგვრელი იყო ეს ამბავი და საოცარი სიხარული მოგვიტანა როგორც ჩვენ, რა თქმა უნდა, ქართულ დელეგაციასაც და მინდა რომ უფრო კარგად და დეტალურად გაიხსენო რა ხდებოდა მაშინ სცენის მიღმა, ასე ვთქვათ. მოგესალმებით ყველას. პრინციპში მაგდროს რა ხდება, მე ყველაზე მეტად არ ვიცი და არ მოწონება. იმიტომ რომ მართლა დიდი შოკია ყოველი ეს სამივე მდგომარეობა. ის უფრო დიდი შოკი იყო ამათაც უდათ რომ იმღერეს გენერალურ რეპეტიციაზე თუ აბა თუ გაიხსენ. ძალიან შოკში ვიყავთ, იმიტომ რომ ეს მესამე გამარჯვება ძალიან დაუჯერებელი იყო. ნუ რაღაცა თუმცა ხვდებოდით იქ ისეთი ფონი იყო მარიამზე თვითონ მთელი ევროვიზიის ესე ვთქვათ დელეგაციები წინასწარ გილოცავდნენ, მაგრამ ხო იცი მაინც არ გჯერა რომ მესამეჯერ შეიძლება კიდე მოხდეს. ხო ძალიან მაგარი. იქ რაღაცა წინასწარ განწყობებს ხვდები. კი რა თქმა უნდა. თვითონ ხვდები რომ ფავორიტი ხარ და რეიტინგებში უკვე ჩანს ეს ყველაფერი და ადამიანებს გაწყობს. თუ არსებობს იმაში რომ როცა თალკე არს ანუ ჯგუფები იყო ხო აქ კენდის შემთხვევაში და ფიზიკების შემთხვევაში და მარიამის შემთხვევაში მარტო ჩემთვის სირთულე რა იყო? კენდიც და ფიზიკებიც რაღაცა ერთმანეთს პატრონობდნენ. იმიტომ რომ როდესაც იწყება ევროვიზია ლაივი ხარ გრინ რუმში და იქ არც პროდიუსერი გახლავს, არც არავინ, არც დედა, არც მამა, მარტო ხარ და მაინც ღელა. მარიამის სიცხნა 10 წლის იყო თავისთვის მარტო და ის გამარჯვების წუთები როცა უკვე ქულები ცხადდება თავისთვის უხარო და მარტო არავინ არ ყავს ასე ვთქვათ გვერდით და რაღაცნაირად აქედან ჩვენ ძალიან გვეცოდებოდა რომ მარტო იყო ამ დროს ძალიან რთული არა ხო და ეხლა რო უყურებ ჩემთვის ძალიან ემოციური აი გარეთაც რო უყურებდი საუბარიც კი მიჭირს ამ ყველაფერს წამში ყველაფერს იხსენებ მზადების პროცესს თუ შემდეგ და რა ვიცი ჩვენ ხშირად ვიხსენებთ ამ წუთებს ვჯდებით ხოლმე უყურებ ბევრჯერ მიტირია კიდე ერთად ყველას და რაღაცა ეს აი ახლა საუბარას დავიწყოთ ლიზამ შესაძლოა გააკეთა ძალიან ბევრჯერ ყურში მომდა ემოცია აი ეს სიმღერაც ხო და ის სიმღერებიცაც მაგრამ ყველაფერი ძალიან დაკავშირებული არის ემოცია აი ცალკეს ნერვი რო არის გახსნილი და აი ძალიან ისეთი რო არის რა ყველაფერი რო გეხებ აი ზუსტად ეგრე არის და რამდენად მნიშვნელოვანია რომ ევროვიზიაზე გატანილი სიმღერა იყოს ძალიან აი ესეთი ემოციური რომ მართლა ყოველ გახსენებაზე ეს რაღაც მოადგა კიდევ ერთხელ რომ უყურო თუ ადამიანებთან მიგაქ რამე და ემოციას იწევს ყოველთვის ამართლებს ნებისმიერ ხელოვნების დარგში თუ რა ყველაფერში ხო ემოცია პირველი გადამწყვეტი მე მინდა ვთქვა რომ მარიამი ამერიკაში მოღვაწეობს იქ სწავლობს ცოტა ევროვიზია როცა მოვიგეთ იმის მერე იქ არის ხო და ის წელიწადში ერთხელ გვიწევს შეხვედრები ჩამოდის ხომ ეხა სპეციალურად ამ ევროვიზიის გამო ჩამოვიდა და მინდა რომ მოუყვე აი რა მიღწევები ქონდა ამერიკაში საკმაოდ ისეთი მიღწევები ქონდა ამ პერიოდში ძალიან ცნობილ ტელესერიალშიც კი გადაიღეს
მეორე ხარისხოვანი როლი, მაგრამ ეს ისეთი სერიალია, რომ იქ მოხვედ რა ძალიან რთულია. ბროდვეიზე იმღერა მთავარი როლები ჰქონდა, მეორე ხარისხოვანი როლები ჰქონდა. ნუ საკმაოდ რთული გრაფიკი ჰქონდა ამერიკაში და ძალიან ბევრი წარმატება. ესე იგი, მარიამ, შენ ამერიკაშიც გააგრძელე მუსიკალური ცხოვრება და მღერი. დიახ. პროფესიულად სწავლობ თუ უკვე? ეხლა მე ვარ 18 კლასში და უფრო უნივერსიტეტში მინდა ჩაუბარო და მაგაზე უფრო ფოკუს მაქვს და ნუ მუსიკაზეც ახლა ზაფხულში ჩამოდიარ ხოლმე გიგასართათ მუშაობ. ანუ პროფესიულად მუსიკალურ განათლების მიღებას არაპირებ. არა, მაგრამ ნუ კოლეჯში წმინდა, უნივერსიტეტში წმინდა, რომ კლასები ავიღო მუსიკაში, რომ არ დავკარგო ეგ. და კიდე ზაფხულში სანამ გიგასთან მინდა რომ კიდევ მეშ. ნამდვილ გამოცდილებას რას უშვებ? მე მგონია, იყენებს და ჩვენ დღეს გვაქვს კიდევ ერთი სურპრიზი ჩვენი მაყურებლისთვის, მარიამის ახალი ვიდეოს პრეზენტაცია სწორედ ჩვენს ამ შაბათკვირის ეთერში შედგება, თუმცა იქამდე უნდა გკითხოთ, თქვენ უკვე როგორ შედგა თქვენი კოლაბორაცია ამდენი წლის შემდეგ? ხაი მოგახსენეთ კიდეც რომ თითქმის ყოველ ზაფხულში მარიამი ჩამოდის რა ენატრება მისი ქვეყანა და დასასვენებლად ჩამოდის და ეს ის მომენტია როცა შეგვიძლია რაღაც გავაკეთოთ და ამ ზაფხულში ესეც მოხდა იყო ორი კვირით დასასვენებლად ჩამოსული და მაშინ მოვიფიქრეთ რომ მოდი რამე გავაკეთოთ რომ კონდეს რაღაცა დამუშევარი და ესე გადავიღეთ უცებ ესეთი ვიდეო რგოლი უცებ სიმღერა დავწერე და არ მიჭირს მარიამის სიმღერის დაწერა თვითონ მაწერე დიაპაზონი ისე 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 შეიძლება ისე თვითონ ადამიანია ესეთი რომ თვითონ მიყავხარ იმ ზღაპრისკენ თუ რაღაცა ჯადოსნური სამყაროსკენ ეს ამი სიმრალია თუ დავწერე მაშინაც ესეთი სიმღერა და ეხლა რასაც მოვისმენთ ესეთი ტკბილია როგორიც არის თვითონ და ჩქარა გავაკეთეთ, იმიტომ რომ დრო არისო და მე მივხვდით რომ უწევდა ევროვიზიისთვის ჩამოსვლა რამოდენიმე დღით და შევინახეთ ესე ვთქვათ ეს პრემიერა და დავამთხვიეთ ახლა ამ გადაცემას, იმიტომ რომ ამაზე კარგი დრო ალბათ არ იქნებოდა ამ კლიპის ესე ვთქვათ საჩვენებლად და მადლობა პირველად რომ ამდენი პროექტი აქ გაკეთეთ და ნამდვილად მადლობა თქვენ რომ ამდენი გამარჯვებული ყავს საქართველოს. იგი მე კატეგორიულად მოვითხო მარიამის მუსიკალურ მომავალს. კატეგორიულად და ამიტომ მაინც მინდა აი ესეთ კითხვა დაგისვა. ნუ თუ შენ არ ხედავ შენ მუსიკალურ მომავალს და შენ რაღაცა სხვა სფეროში გინდა ძალიანად და მე მინდა ეხლა რომ კატეგორიულად მივიღო პირობა მისგან რომ ამას არ შეწყვეტს იმიტომ რომ და დაბრუნდე საერთოდ ხო ჯერ მაინტერესებს შინაარსობრივად აი გიგამ თქვა როგორ მოხდა ასე ვთქვათ თქვენი ახლიდან კოლაბორაცია მაგრამ მაინტერესებს აი რას უმღერი ამ სიმღერაში რა არის შენი მესიჯი აი ამ თქვენი ახალი კოლაბორაციით და საერთოდ კიდევ ერთხელ მაინტერესებს მოვითხოვ გეგმებს შენს მუსიკალურ გეგმებს ჩვენს ეთერში. ნუ მე გიგასთან გავიზარდე 4 წლის ვიყავი რომ გიგასთან ახლა სტუდიაში წავედი და ნუ და სიმღერა არის აი დრიმების ოცნებების? დიახ, ანუ ოცნებების მოხდენა. ახახდენა. და რა ვიბრალოდ გიგასთან ძალიან მიყვარს მუშაობა. იცის როგორი სიმღერები, ნუ ჩემხმაზე ლამაზი არის და სიმღერაზე ხა უნივერსიტეტში ძალიან მინდა რომ კიდე გავაგრძელო და ბიზნესის მინდა ვისწავლო, მაგრამ არ მინდა დავკარგო. სიმღერას პული ჭირდება ბავშვმა, იცის ამერიკა დასულებს უნდა იშოვოს პული, რა მერე? მერე ისაკეთოს რაც მაქვს უყვარსო. ზოგადად იქცევა. ჩვენ ყველა რესპონდენტს ვკითხეთ ეს კითხვა და მარიამსაც ვკითხავ აუცილებლად. მე-20 საიუბილეო წელია, შესაბამისად ყველა გამარჯვებული ყველა ქვეყნიდან ჩავაწელს ევროვიზიაზე და შენთვის რა გრძნობა არის იქ დაბრუნება? კიდე ძალიან ემოციურად ხდები, იმიტომ რომ ანუ ეს პროცესი არის ძალიან მაგარი და მიხარია რომ მარიამის გვერდზე ვიქნები და ანუ ვიცი როგორი ემოციები აქვს ახლა და აი დავეხმარები როგორც შემეწია და ნუ აი მოგლებებთან ერთად. ხო, რა მაგარია ახლა მარიამისთვის რომ ამდენი ადამიანი ხარ. ჯარი მოდივართ. და ძალიან მიხარია ანუ ყველაზე დიდი ჯარი ჩვენ გვეყოლება. ჩემპიონი. კი. კი, ჩვენ ვართ რეკორდსმენები, ხო, გიგა? გამარჯვებით. მზეოს შეასრულებ ისევ ბარია.
Ziyoshes da tsire khalichaze ai amakhal simgherasats imgherebs. Khoda sanapsit el khalichaze. Batono, cham shabatqulis etershi Mariamis videos premiera. Uqurat. Nakhod.